Дискриминациის შემთხვევების სამართალწარმოება და მისი შედეგები ამ თემაზე კოალიცია თანასწორობისთვის ანგარიში წარადგინა. საერთო და საკონსტიტუციო სასამართლოებში სახალხო დამცველის აპარატში წარმოებული 60-მდე საქმე 7-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ შეისწავლა. აქედან ყველაზე მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დისკრიმინაციის შემთხვევაა, რომელსაც მოსდევს დისკრიმინაციის შემთხვევის სქესის, საცხოვრებელი ადგილის, რელიგიის, სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის, ეკონომიკური, პოლიტიკური და სხვა ნიშნით. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა რეკომენდაციებით შემუშავეს. ერთ-ერთი პირველი სფერო, სადაც ხდება დისკრიმინირება, ეს არის უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ცხოვრება, რომელთაც ძალიან ხშირად არ მიუწყებათ ხელი ჯანდაცვის სერვისებზე, ან მიუწყებათ, მაგრამ ამის თაობაზე ინფორმაციას ვერ იღებენ, ან არის მოწესრიგებული ეს სფერო. 2014 წლიდან საქართველოს აქვს ანტიდისკრიმინაციული კანონი, ამ კანონის მიღება იყო ძალიან სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა ბუნებრივია, მხოლოდ კანონი არ არის საკმარისი და აუცილებელია, რომ ის პრაქტიკაში იყოს შესრულებული მაღალი სტანდარტით. ამ თვალსაზრისით სამხედრო საზოგადოების მუშაობა, რომ მათ რეალურად მონიტორინგი გაუწიონ, რამდენად სრულდება კანონი პრაქტიკაში, არის ძალიან ღირებული. ყოველ ნაბიჯზე არის პრობლემები. ანუ ყველაფერი, რაც შეიძლება ხედველ ადამიანს, ძალიან სწრაფად ხედველმა ადამიანმა გააკეთოს ძალიან მარტივად და ასე შემდეგ, ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი დრო, უფრო მეტი თანხა, უფრო მეტი ადამიანის ჩართვა, უფრო მეტი დახმარება. სანამ საზოგადოებრივი ტრანსპორტამდე მივაწყდები ძალიან ბევრი დისკრიმინაციას, დალატებას სიტყვიერს, ფიზიკურს, საზოგადოებრივ ტრანსპორტში უფრო მეტს და ამისთვის მე საჭიროება ტაქსი. არც ტაქსი არ არის უსაფრთხო ამისთვის, იმიტომ რომ ტაქსის кейსი მქონდა, მოვიდა, მომსახურებაზე მითხრა უარი, პირიქით შეურაცხყოფაც მომაყენა, მოგვაყენა მე და ჩემ მეგობრებს და წავიდა.